კონდიციონერი ცხელი ზაფხულისგან თავდასაცავად თვეში 20 ლარად, მესამე თაობის ტელევიზორები 18 და მაცივრები 30 ლარად. უპრეცედენტო აქციას კომპანია სმაილი თავის მომხმარებელს ივნისის თვეში სთავაზობს. იმისთვის, რომ სასურველი ტექნიკის შეძენა მომხმარებელმა სასურველ ფასად შეძლოს, კომპანია სმაილს პარტნიორობას ბანკი რესპუბლიკა უწევს. მომხმარებელს შეუძლია, რომ ისარგებლოს როგორც 6 თვიანი, ასევე 1 წლიანი, 2 წლიანი და 3 წლიანი განვადებით. მანამ სანამ მომხმარებელი მოვა მაღაზიაში და არჩევს თავის ნივთს, მას შეუძლია დარეკოს ჩვენ სატელეფონო ცენტრში 290 90 90, ზეპირსიტყვიერად მიაწოდოს ინფორმაცია თავის ფინანსური მონაცემების შესახებ ჩვენი კოლ-ცენტრის ოპერატორს, რომელიც დაუთვლის მას ყოველთვიურ შენატანს, ასევე დაუთვლის რა თანხის განვადება შეუძლია რომ აიღოს მომხმარებელმა და ამის შემდეგ უკვე გამზადებული მოვა მომხმარებელი და ისარგებლოს ამ ძალიან დიდი კომფორტით. საუკეთესო შეთავაზებაა მათთვის, ვინც საოჯახო ტექნიკის შეგროვებას რამდენიმე წელს ანდომებს. კომპანია სმაილი და ბანკი რესპუბლიკა უპროცენტო 3 წლიან განვადებას შეუზღუდავი რაოდენობის ტექნიკაზე იძლევა. ფიქრობდი 500 ლარის ფარგლებში შემეძინა ტელევიზორი. ნახე 780 ლარი დიც, მაგრამ იმდენად კარგი შემოთავაზებაა, რომ გადავწყვიტე. 17 და 50 მიწევს, გადახდა 3 წლის მანძილზე და ამასთან ერთად დავამატებ მაცივარს და სარეცხის მანქანას და მშვენიერი შენაძენი იქნება. ერთის მაგივრად მიმაქვს სარეცხის მანქანაც და მაცივარიც. დღევანდელ დღეს ბაზარზე ჩვენ უკვე შეგვიძლია შევთავაზოთ მომხმარებელს 3 წლიანი განვადება. რას ნიშნავს 3 წლიანი განვადება? ეს არის პირველ რიგში ხელმისაწვდომი იყოს მომხმარებლისთვის, გადამხდელუნარიანი იყოს თუნდაც დაბალ ანაზღაურებადი ადამიანი. 3 წლიანი განვადების დროს თვითონ ნივთს 800 ლარიანს, 900 ლარიანს 17-დან 20 ლარამდე უწევს გადახდა. ეს კომფორტულია, რახან ქართველი მომხმარებელი აქამდე ორიენტირებული იყო ერთი ნივთის ფულის მოგროვებაზე. მინიმალური ხარჯით მაქსიმალური კომფორტის შექმნა სმაილის მორიგი გამოწვევაა. საოჯახო ტექნიკით საოცნებო გარემოს შექმნა ამ თვის ბოლომდე საქართველოს მასშტაბით არსებულ 13 მაღაზიაში ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია. და.